მოგესალმებით საფუძვრი იანვარილიდან როგორც იქნა გამოვიდა ამინდები აყვავილდა აკაცია მაისის თაფლის ძირითადი მომწოდებელი და ჩვენც ყველანაირად ვცდილობთ რომ ფუტკარს შევუწყოთ ხელი მაქსიმალურად შემოიტანოს ნექტარი აქ ახლა ვაკეთებთ манипуляციებს რომელიც შეიძლება დამწყები მეფუტკრეებისთვის და მოყვარული ადამიანებისთვის საინტერესოს დარჩეს. ამიტომ ნაბიჯ აგიხსნით რას ვაკეთებთ ახლა. ესე იგი ფუტკარი უკვე ავიდა სამ კორპუსში. აი, ამოვიდა მესამე კორპუსში. აგერ უკვე სასწორის უკვე მატებას აჩვენებს. ეს დღეს დილას გავასწორე და უკვე მომატებული აქვს. ამიტომ ვაკეთებ ასეთ რაღაცას. დედას ვათავსებ პირველ კორპუსში. აქ დავადებ განემანის ბადეს. მერე ცარიელი ჩარჩოები წამოვ ზემოთ, რომ მაქსიმალურად ბუდის თავზე შემოიტანოს ნექტარი, აკაციის თაფლი და რაც დარჩება აქ ბარტყი, რაც მორჩება, რა 10 რამ კაჩადის აქ, 10 ჩარჩო ჩადის აქ, რაც დარჩება აქ, ხო? ყველა წავა მესამე კორპუსში. აბა განახებთ ახლა ნელ-ნელა ყველაფერს. ესეც პირველი სართული. ახლა გადავჩხრიკავთ ამ ჩარჩოებს და მაქსიმალურად დავტოვებთ. აი ასეთი თანმიმდევრობით დავტოვებ რა ვაგიხსნათ ახლა. 8 ჩარჩო ბარხს დავტოვებ, 2 ჩარჩოს დავტიებ, რომ დედას დარჩეს ადგილი კვერცხის დასადებად. დრო რომ ავხსნა, წავიდა 3 ჩარჩო ბარტყი, ჩავამატე 1 ასაშენებელი. ახლა კიდევ აქ მინიმუმ 2 ჩარჩო ბარტყს გავუშვებ აქედან ან ზემოდან. მერე კიდევ 1 ასაშენებელს ჩავდებ და მერე დავფარავ განემანის ბადით. ბუდე შეივსო 2 ჩარჩო, აი ეს თეთრები რო ჩანს, არის ასაშენებელი. განაჩენი არის უკვე ბარტყით სავსე ჩარჩოები. ამას ვადებთ განემანის ბადეს, ეს არის განემანის ბადე, ვინც არ იცის ახლა, არის ადამიანები, რომლებმაც არ იციან განემანის ბადე რა არის და ვაჩვენოთ. ეს არის განემანის ბადე, რომელშიც დედა ვერ ადის, დედა ვერ ეტევა ამ ცხრილში. ზემოდან ვადებთ უკვე ცარიელ კორპუსს. რათა პირდაპირ შეიტანოს ნექტარი ბუდის თავზე. ფუტკრის ინსტინქტი არის ასეთი, რომ კვერცხის ბარტყის თავზე უნდა იყოს თაფლი. ამით ჩვენ ნაყლიანობის საწინააღმდეგო ხერხსაც ვიყენებთ და ასე ამავდროულად ნექტარს მაქსიმალურად ვიღებთ აკაციიდან. აი ეს უკვე ეს მეორე კორპუსი, რომელიც ცარიელია, დაედობა ზემოდან ამას. და მერე წავა მესამე კორპუსი. და ვიღებთ ფისყალობით აკაციის თაფლს. ესეც თაფლოვნების დედოფალი აკაცია. სასაულის სურნელი აქვს. მაგარია. აბა დროებით.